ნონა გაფრინდაშვილი Netflix-ს უჩივის. ნონა გაფრინდაშვილის სარჩელი კალიფორნიის სასამართლოში 2021 წლის 16 სექტემბერს შევიდა. სარჩელი ეხება Netflix-ის მიერ სერიალ The Queen's Gambit-ის კულმინაციურ ეპიზოდში მიზან მიმართულად გაჟღერებულ მცდარ ცნობებს ნონა გაფრინდაშვილის ლეგენდარული კარიერული მიღწევების შესახებ. ფილმში ნონა გაფრინდაშვილი რუსი ეროვნების ქალად არის მოხსენიებული და ერთ-ერთ ეპიზოდში კომენტატორი ამბობს, რომ გაფრინდაშვილი არასდროს შეხვედრია კაც მოთამაშეებს. გაფრინდაშვილი Netflix სექსიზმშია დანაშაულებს. ნონა გაფრინდაშვილი ამბობს, რომ 1968 წელს, რომელ პერიოდშიც სადავო ეპიზოდი თამაშდება, მას უკვე ჰქონდა საჭადრაკო მატჩები ჩატარებული 60-მდე კაცთან. სხვათა შორის New York Times-ი იშველიებს ამავე ჟურნალში 1968 წელს დაბეჭდილ სტატიას, რომლის სათაურიცაა „ქალბატონი გაფრინდაშვილი დაძაბულ ბრძოლაში 7 კაცს ამარცხებს“. ამ ეტაპზე, რაც ჩვენთვისაა ცნობილი, ნონა გაფრინდაშვილი Netflix-ისგან შეცნობის გასწორებას მოითხოვს და ასევე მოთხოვნილია 5 მილიონი დოლარი. 2020 წელს სერიალის გაშვებიდან ერთ თვეში ის უკვე 62 მილიონ ოჯახს ჰქონდა ნანახი. Netflix-ი ამბობს, რომ პატივს სცემს ნონა გაფრინდაშვილის მიღწევებს, თუმცა ამ სარჩელს საფუძველი არ აქვს და თავს აუცილებლად დაიცავს. ნონა გაფრინდაშვილის უფლებებს კი იურიდიული ფირმა BLB ამერიკელ კოლეგებთან ერთად იცავს. BLB-ის პარტნიორმა რუსუდან მაისურაძემ, რომელიც ნონა გაფრინდაშვილის უფლებებს იცავს, დეტალებზე ექსკლუზიურად ანალიტიკას პირდაპირ ეთერში ისაუბრა. ეს მართლაუპრეცედენტო საქმეა ქართული იურისპრუდენციაში, ნუ ყოველ შემთხვევაში მე არ მახსოვს ამ მასშტაბის საქმე. და რაც თავარია, მე ამ საქმეს დავაქნები და ჩვენ გუნდში, ასე ვიცნობ ბიერბიში, რომ ეს არის ღირსების საქმე. ეს არის არა მარტო თქვათ ღირსების საქმე უშუალოდ ნონასთვის, რომელიც სასწაულად და საოცრად შეურაცხყოფილი იყო იმ დეფამაციური განცხადებით, რაც Netflix-მა გააკეთა შეგნებულად და მიზანმიმართულად ვაზიერის გამბიჩი ამ სერიალში, არამედ ღირსების საქმეა ჩემი აზრით სრულიად საქართველოს საზოგადოებისთვის. ჩვენ ძალიან ცოტა ადამიანი ყავს ისეთი, როგორც ნონა გაფრინდაშვილია და მათი ღირსება უნდა დავიცვათ ყოველთვის. მით უმეტეს, როდესაც ხდება აბსოლუტურად დეფამაციური, ტყუილი, კალბი ფაქტების მიზანმიმართული შეგნებული გავრცელება. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. კი ბატონო, კი ბატონო. და მისა მაპატიეთ ელენე, რომ დავამატო თვითონ ნონასთვის ყველაზე უფრო შეურაცხყოფელი ამ სერიალში იყო მისი ეთნიკურად რუსად მოხსენება. აი ჩვენ მახსოვს მე რომ შეხვედრაზე ქალბატონმა ნონა მოგვიყვა ასეთი ისტორია, რომ ძალიან დიდ ტურნირზე თუ აღწევი ეს ევროპის ჩემპიონატია, სანამ დაждდებოდა საჭადრაკო დაფასთან პარტიის სათამაშოდ, დაინახა რომ საჭადრაკო დაფას ეწერა რაშა და ის არ დაждდა სათამაშოდ, სანამ არ გაასწორებინა ან დააწერეთ საბჭოთა კავშირი ან დააწერეთ საქართველო. ასე რომ მისთვის ძალიან შეურაცხყოფელი იყო. თუმცა სარჩელში არის სექსიზმი, ხო? ამაზე არის ხაზგასმა ამ შემთხვევაში. და კიდევ ერთი რუსო აქვე გკითხავთ, აი პრინციპში სერიალს არ აქვს უფლება, რომ დაუშვათ რაღაც კორექტივები შეიტანოს, მაშინ როდესაც ის არ არის კონკრეტულად, ასე ვთქვათ, დოკუმენტური სერიალი. ვფიქრობ, ეს იქნება ერთ-ერთი ასე ვთქვათ, დაცვის ხაზი Netflix-ის თქვენ რა მოლოდინი გაქვთ და რას ელოდებით არგუმენტებად მეორე მხრიდან? Netflix-ი სავარაუდოდ და დიდი ალბათობით გამოიყენებს გამოხატვის თავისუფლებას, როგორც დაცვას ჩვენი სარჩელისგან და ზუსტად მაგას მიუთითებს ალბათ, რომ ეს არის ფიქციური გამოგონილი ამბავი. მაგრამ საქმე რაშია, იცით, რომ ეს ამბავი არის გამოგონილი და მისი ყველა პერსონაჟი გამოგონილია ნონა გაფრინდაშვილის გარდა. ის არის ერთადერთი რეალური სპორტსმენი, რომლის მიღწევების და ესე თქვა ცხოვრებისეული მთავარი მიღწევის დაკნინება მოახდინა მან შეგნებულად. ამიტომ გამოხატვის თავისუფლების დაცვა ამ ხრივ არ მუშაობს ასე იოლად, იმიტომ რომ ეს არ დეფამაცია პერსე, აი ანუ ცილის წამება პატივისა და ღირსების დაკნინება და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეს, როცა ხდება სპორტსმენის წინააღმდეგ ასეთი რაღაცა და ასე ადვილად გამოხატვის თავისუფლების დაცვა არ იმოქმედებს. თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ თვითონ ეს ნოველა, რომელზეც დაფუძნებულია Netflix-ის ეს სერიალი,
ძალიან სწორად მიუთითებს. ანუ Netflix-მა გადმოიღო Walter Davis-ის ნოველიდან თლიანად პასაჟი, თლიანად ტექსტი, უფრო ზუსტად ერთი ციტატა შეცვალა. რომ ნონა გაფრინდაშვილს, ანუ ეს არის განზრახ მიმართულად ნათქვამი. რუსო 5 მილიონი თქოთ. იცით როგორ არის? აი რაღაც ესეთი ესეთი წამოვიდა რომ ჩვენ ვითხოვთ 5 მილიონს. ეს ასე არ არის რომ ჩვენ ვითხოვთ 5 მილიონს. დონასთვის პირველ ვიქში აი ამ შეურაცხყოფაზე პასუხის გაცემა წარმოადგენს უპირატეს მიზანს. რაც შეეხება 5 მილიონის მოთხოვნას, ეს საქმე არ დაწყებულა არც გუშინ, არც ერთი თვის წინ, არც სამი თვის წინ. ეს ამ საქმეზე მუშაობა ჩვენ დაიწყეთ 8 თვის წინ, იანვარში დაიწყეთ და ამის მერე ვეთანამშრომლებით ძალიან ცნობილ ამერიკელ იურისტებს და აი ძალიან ბევრი მუშაობის, ფიქრის და გაზრის შემდეგ მივედით აი ამ თანხამდე. და გარდა ამისა, ნონას უშუალო მოთხოვნა, კატეგორიული მოთხოვნა იყო, რომ თანხა ყოფილიყო მინიმალური მოთხოვნილი. და პირველი რაც გავაკეთეთ, ჩვენ რეკომენდაცია გთხოვეთ ამერიკელ იურისტებს, რა თანხის მოთხოვნა შეგვეძლო, იმიტომ რომ მიუხედავად თეორიული ცოდნისა, პრაქტიკა ჩვენ ამისი არ გაგვაჩნია. მაგრამ თუ გადახედავთ თვითონ ამერიკულ პრეცედენტებს, ამერიკულ სასამართლო кейსებს, ხო, ამ ტიპის საქმეებისთვის ეს მართლაც მინიმალური თანხა არის და იქ ათეულობით მილიონზეა ლაპარაკი, თუმცა ნონას დაჟინებული მოთხოვნა იყო, რომ თანხა ყოფილიყო მინიმალური და მართლა გასაკვირია, რომ რატომღაც აი აქცენტი კეთდება, რომ აი 5 მილიონს ვითხოვთ. არა, საინტერესოა, საინტერესო და ვფიქრობ, რომ პრეცედენტულიც არის და ვფიქრობ, რომ იმის გათვალისწინებით, რომ 2020 წელს ამ სერიალის გამოსვლიდან ერთ თვეში 62 მილიონ ოჯახს უკვე ნანახი ჰქონდა ეს სერიალი, რატომაც არა. საერთოდ არ ვფიქრობ, რომ თავის სამართლებელი არის ამ თვალსაზრისით, რომ ნონა გაფრინდაშვილი მათ შორის 5 მილიონსაც ითხოვს, მოიგებთ ამ საქმეს რუსო. იცით, ერენე, თვითონ ის ფაქტი, რომ ჩვენ შევწერით ბიებიმ შეძლო თავის ამერიკელ კოლეგებთან ერთად ამ საქმის სასამართლომდე მიტანა სარჩელის სახით და ამ საქმის ასეთი რეზონანსი და ძალიან დადებითი და ძალიან დიდი საერთაშორისო რეზონანსი ყოლა ამ საქმემ სულ რაღაც 24 საათის განმავლობაში, მე ვთვლი, რომ ეს არის ჩვენი პირველი გამარჯვება. მაგრამ ძალიან მყარი სამართლებრივი საფუძვლები გვაქვს, ძალიან მყარი. და ამიტომ იმედი მაქვს, ფიქრობ, რომ მთელი ჩვენი გუნდი ძალიან ოპტიმისტულად არის აქ BNB-ში განწყობილი. გასაცავის პროექტი ის პროექტია, რომლის მშენებლობის თემაც პერიოდულად სულ აქტიურდება ხოლმე. ყოველ მომდევნო წელს კი ერთი წლით გადავადდება. ამჯერზეც პროექტისთვის განკუთვნილი მილიონები მთავრობამ პანდემიის საჭიროებებისგან გადაამისამართა, თუმცა სიახლე აქ ის არის, რომ პროექტი უკვე გაურკვეველი ვადით დაპაუზდა. დავით ჯალაღონია მიმუშავა თემაზე და ახლა სწორედ მის სიუჟეტს ვნახავთ ჩვენ სკოლაში. 5 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციამ მიწისქვეშა გასაცავის პროექტი დაიწყო, რაც მშენებლობის ეტაპზე ვერ გადავიდა. თუ თავდაპირველად გაჭიანურების მიზეზად სატენდერო პროცედურები სახელდებოდა, ამჯერად პროექტისთვის გამოყოფილი თანხები პანდემიამ წაიღო. 150 მილიონი ევრო. ეს არის თანხა, რაც გერმანიის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა სამგორის სამხრეთით აღისაბადოს ტერიტორიაზე გასაცავის მშენებლობისთვის გამოყო, საიდანაც 120 მილიონი მთავრობამ COVID-19 საწინააღმდეგო ღონისძიებებისთვის დახარჯა. გავიდა რამდენიმე წოდა პარლამენტის ოფიციალურ ვებგვერდზე საშემოდგომო სესიისთვის მისაღები კანონპროექტების ნუსხა დაიდო, საიდანაც ვიგებთ, რომ გასაცავის მშენებლობისა და ოპერირებისთვის შესაბამისი სამართლებრივი ბაზის მომზადება და ამიზნით რამდენიმე კანონში ცვლილებები იგეგმება. კონკრეტულად რა შინაარსის ცვლილებები იგეგმება ან მიზნობრივად გასაცავისთვის გამოყოფილი საკრედიტო რესურსის სხვა მიმართულებით დახარჯვის შემდეგ როგორ აპირებს ხელისუფლება სტრატეგიული ობიექტის მშენებლობას? ამ კითხობით პროექტის უშუალო ზედამხედველ უწყებას ნავთობისა და გაზის კორპორაციას მიმართეთ, რომლის დირექტორის მრჩევლისგან თემურ გოჩიტაშვილისგან წერილობითი პასუხი მივიღეთ. გასაცავთან დაკავშირებით ახალი საკანონმდებლო ინიციატივა არ მომზადებულა. გასაცავის პროექტი დროებით შეჩერებულია მთავრობის საბოლოო გადაწყვეტილების მიღებამდე, მათ შორის დაფინანსების საკითხზე. 120 მილიონის დაბალანსების საკითხი ჯერ არ გადაწყვეტილა.
გეაკითხვით დარჩენილ ამ პროექტს ენერგეტიკოსი მურმან მარგველაშვილი საქართველოს უსაფრთხოებისა და დამოუკიდებლობის გზაზე უმნიშვნელოვანეს გამოწვევად აფასებს. მისი აზრით მსგავსი შეფერხებები იმის მაჩვენებელია, რომ ქვეყანას განვითარების ერთიანი სტრატეგია არ აქვს. გასაცავი არის უკიდურესად მნიშვნელოვანი სტრატეგიული ობიექტი ჩვენ თუ გვინდა ამ ქვეყნის დამოუკიდებლობა და განვითარება. შენ თუ ხარ სრულად დამოკიდებული გარე ფაქტორებზე, შენ ხარ სუსტი და სუსტი ქვეყანა, ისედაც სუსტი ქვეყანა ვართ, განსაკუთრებით ესეთ გარემოში, როშიც ვართ. ესე იგი, შენ უარს ამბობ იმ თავარზე, რისთვისაც, რა ვიცი, ამდენი 30 წელიწადია ვიბრძვით, ხო რო გვინდა დამოუკიდებელი ქვეყანა. Თუ გინდა დამოუკიდებელი, შესაბამისი დამოუკიდებლობის და უსაფრთხოების მექანიზმები უნდა შექმნა. ეს არის სამუშაო, რომელიც უნდა დავალოთ თავრობას. დავალება ჯერჯერობით შესაძლებელი რჩება, რამაც მომავალში ქვეყანას შესაძლოა მთელი რიგი პრობლემები მოუტანოს. თვალსაჩინოებისთვის კი ნავთობისა და გაზის კორპორაციის მიერ დამტკიცებული ბუნებრივი გაზის ქსელის განვითარების 10-წლიანი დოკუმენტიც გმარა, სადაც წერია, რომ 2024-26 წლებისთვის და შემდგომ გაზის ტრანზიტი საქართველოს გავლით 22 მილიარდ კუბურ მეტრამდე გაიზრდება. რაც საქართველოს შეღავათიანი ფასით ყოველწლიურად 1.1 მილიარდ კუბურ მეტრამდე გაზის მიღების საშუალებას მისცემს. ამიაფიან რესურსს კი ჩვენი ქვეყანა ზაფხულის პერიოდში, როცა გაზზე მოთხოვნა შედარებით დაბალია, გასაცავში ვერ შეინახავს. ეს არის ერთ-ერთი გამოწვევა, რაზეც საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ენერგეტიკის ფაკულტეტის დეკანი გია არაბიძეც საუბრობს. იგი მიიჩნევს, რომ სახელმწიფომ ყოველ მიზეზ გარეშე ახალი ფინანსური სახსრები უნდა მოიძიოს და პროექტი განახორციელოს. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება მოიხსნას დღის ეს წინგიდან საქართველოსში გასაცავის მნიშვნელობის საკითხი. იქ 300 მილიონ კუბურ მეტრ გაზია საუბარი და ეს საკმაოდ დიდი ციფრია ჩვენთვის. 300 მილიონი კუბური მეტრი გაზი რო ჩვენს ფოსადგურებში შევიტანოთ, დაახლოებით ეს 1.5 მილიარდ კილოვატ-საათი ელექტრული ენერგია. ფაქტიურად ელექტროენერგიის იმპორტი გაცხდება წერში და თითქმის შეიძლება აღარც კი დაგვჭირდეს. ამიტომ მნიშვნელოვანზე უფრო მნიშვნელოვანია და თანაც მოხმარების გრაფიკს თუ მივიღებთ ხელმძღვანელობაში, იმიტომ რომ ზაფხულის თვეებში თითქმის არ გვაქვს მოხმარება, ზამთრის თვეებშია უკვე კატასტროფა, იმიტომ რომ გაზი ჭირდება მოსახლეობას, გაზი ჭირდება გათბობას, გაზი ჭირდება თბოელექტროსადგურებს. გასაცავი თუ არ იქნება, საქართველოს არც ამ ობიექტთან დამაკავშირებელი ინფრასტრუქტურა დასჭირდება და ისე ნავთობისა და გაზის კორპორაციის სამომავლო გეგმების ამსახველი დოკუმენტის მიხედვით, გასაცავის მაგისტრალურ გასადენებთან დამაკავშირებელი მილსადენის მშენებლობაც მინიმუმ რამდენიმე წლით გადაიწევს. ამრიგად საქართველოს მორიგი შეჩერებული სტრატეგიული ობიექტი მიითვალა და ეს ხდება რეალობაში, სადაც საქართველოს მთავრობას გასულ წელს COVID-დან საბრძოლველად ჯერ თანხა დააკლდა და გასაცავის პროექტის ბიუჯეტიდან დაფარა, უკვე მიმდინარე წელს კი ევროკავშირ 75 მილიონი ევროს მოსულობის სესხლე, რომლის საპროცენტო განაკვეთი 0.125% იყო, უარი უთხრა. წყალტუბოს სანატორიუმები იხურება. წლების განმავლობაში იქ მცხოვრები დევნილი ოჯახების საკურორტო ზონას დატოვებენ. მათთვის ახალი საცხოვრებელი კორპუსების მშენებლობაზე სახელმწიფომ 37 მილიონ ლარზე მეტი დახარჯა. გადავწყვიტა წყალტუბოში გამოვისყიდო ყველა 22 სასტუმრო და 9 აბანო. ეს განცხადება 2019 წელს ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა. მაშინ ივანიშვილმა ასევე თქვა, რომ პირადად გადაწყვიტა კურორტის აღორძინების პროექტს სათავეში ჩაუდგეს. შემდეგ 2 წელი გავიდა. რა შეიცვალა 2 წლის შემდეგ და რა როლი აქვს ბიძინა ივანიშვილს კურორტის განვითარებაში? კითხვა გააჩინა მათ შორის პრემიერ-მინისტრის ირაკლი გარიბაშვილის განცხადებამ, სადაც ის ამბობს, რომ მთავრობა აქტიურ მოლაპარაკებებს აწარმოებს და არის ძალიან დიდი ინტერესი წყალტუბოში დაიწყოს ყველა სასტუმროს განახლება და მშენებლობა, თუმცა ვინ არის ეს დაინტერესებული მხარე პრემიერ-მინისტრი არ აკონკრეტებს. რას აპირებს და ზოგადად აპირებს თუ არა ბიძინა ივანიშვილი წყალტუბო ცენტრალური ევროპის წამყვან კურორტად აქციოს, როგორც ამას გვპირდებოდა. ამის გარკვევა შევეცადეთ ანალიტიკაში. ვინაიდან სახელმწიფოს ამჟამად არ აქვს რესურსი რამდენიმე ასეული მილიონის ინვესტიცია განახორციელოს წყალტუბოს სრულმასშტაბიანი რეაბილიტაციისთვის, ხოლო მისი ერთიანი სტრატეგიული განვითარების გეგმის არარსებობის პირობებში ბიზნესიც ინერტულია.
მივიღე გადაწყვეტილება პირადად ჩავუდგე სათავეში წყალტუბოს აღორძინების პროექტს. გადაწყვეტა პირადი სახსრებით დაიწყო და მაქსიმალურად შემჭიდროვებულ ვადებში განვახორციელო არამხოლოდ ამჟამად სრულიად ამორტიზებული ტურისტული და სამკურნალო ინფრასტრუქტურის სრულმასშტაბიანი რეაბილიტაცია, არამედ თანამედროვე საერთაშორისო სტანდარტების მოთხოვნით და დაცვით უზრუნველყო მისი განვითარება. მე გადავწყვიტე გამოვისყიდო უკლებლივ ყველა 22 სასტუმრო, 9 აბანო და მოახდინო მათი სრული რეაბილიტაცია. ბიძინა ივანიშვილის ამ განცხადებაში კარგად ჩანს, რომ ის თავადაპირებდა სათავეში ჩაძგომოდა წყალტუბოს განვითარებას და პირადი სახსრებით გამოესყიდა უკლებლივ ყველა სანატორიუმი და აბანო. თუმცა მისი ამ დაპირებიდან 2 წლის თავზეც წყალტუბოს ტურისტული და სამკურნალო ინფრასტრუქტურა ისევ ამორტიზირებულია. იმერეთის მხარეს ჯერ ის აღმავლობა არ უგრძნია, რაზეც ივანიშვილი ამ მხარეს პირდებოდა. არ უყიდია არც სანატორიუმები და არც აბანოები. სახელმწიფო ქონების ეროვნულ სააგენტოში გვიდასტურებენ, რომ 2019 წლის შემდეგ მათ ბალანსი არსებული არც ერთი სანატორიუმისა და აბანოს პრივატიზაცია არ განხორციელებულა. სააგენტომ ასევე დააზუსტა, რომ დღეს მდგომარეობით სახელმწიფო იქ არსებული სანატორიუმებიდან მხოლოდ 14-ის მესაკუთრია. ივანიშვილის განცხადებაში ერთი საინტერესო პასაჟია, რომ სახელმწიფოს არ ჰქონდა კურორტის ერთიანი სტრატეგიული განვითარების ხედვა და ამის გამო იყო ბიზნესი ინერტული. ვიცით, რომ ამ კომენტარის შემდეგ მთავრობამ წყალტუბოს განვითარების გეგმა მაგიდაზე დადო, თუმცა ამ ნაწილში საინტერესო დეტალია, რომ ჯერ კიდევ 2014 წელს მთავრობის დავალებითა და უცხოელი კონსულტანტების შესრულებით უკვე ჰქონდა წყალტუბოს განვითარების სტრატეგია, თუმცა მთავრობისმე გადაწყვეტილებით ცოტა ხნის წინ კურორტის განვითარების გენერალური გეგმა მომზადდა, რაზეც ინფრასტრუქტურის სამინისტრომ მილიონ ლარზე მეტი გადაიხადა. ჩვენი ინფორმაციით, ინფრასტრუქტურის სამინისტროსა და მის დაქვემდებარებაში მყოფ მუნიციპალური განვითარების ფონდს კურორტზე მიმდინარე მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტი არ აქვს. სამწუხაროდ ამ უწყებამ ჩვენთან არ ითანამშრომლა და არც მიმდინარე და არც სამომავლო პროექტების შესახებ მოგვაწოდეს ინფორმაცია. რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილს, ამ ეტაპზე დაზუსტებით რთულია იმის თქმა, აქვს თუ არა ისევ მას ინტერესი წყალტუბოს მიმართ. მის კუთვნილ ტურიზმის განვითარების ფონდში გვითხრეს, რომ წყალტუბოს სანატორიუმები ფონდის ინტერესის საგანი არ გამხდარა. სამწუხაროდ ქართულ ფონდის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარემ ჩვენს კითხვას არ უპასუხა. წყალტუბოსთან დაკავშირებით ივანიშვილის გეგმებზე, რომელიც მან 2019 წლის ოქტომბერში გააჟღერა, რამდენიმე დღის წინ კითხეთ ეკონომიკის მინისტრ ნათია თურნავას. ის ადასტურებს, რომ წყალტუბოს სანატორიუმებს საპრივატიზაციოდ ამზადებენ, თუმცა მინისტრი არაფერს ამბობს, რომ ივანიშვილი ისევ გეგმავს კურორტის განვითარებას თავად ჩაუდგეს სათავეში. სახელმწიფო ამზადებს იქ არსებულ სახელმწიფო სანატორიუმებს და შენობებს საპრივატიზებოდ, საკმაოდ მიმზიდველი არის ბიზნესისთვის ეს. ამიტომაც ხდება გეგმაზომიერად დევნილთა განსახლება, ეს კიდევ ცალკე პროგრამაა და იცით, რომ ათასობით დევნილმა მიიღო კეთილმოწყობილი ბინები, ჯანდაცვის სამინისტროს ეგიდით მიმდინარეობს და რასაკვირველია, ხა ეს ყველაფერი კომპლექსში მოგცემს საშუალებას ახლო პერიოდში უკვე საპრივატიზებოდ გამოვიტანოთ იქ არსებული შენობები, სხვადასხვა საინვესტიციო ვალდებულები და ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ საკმაოდ მაღალი იქნება ბიზნესის ინტერესი. მინისტრის ამ კომენტარიდან ლოგიკური კითხვა ჩნდება, ხომ არ აპირებს ბიძინა ივანიშვილი წყალტუბოს კურორტის ქონების საჯარო აუქციონზე ყიდვას? ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა ამ კითხვაზე პირდაპირ არ უპასუხობს და მხოლოდ იმას უსვამს ხაზს, რომ ბატონმა ბიძინამ დიდი სტიმული მისცა ამ კურორტის განვითარებას. ბატონმა ბიძინამ მისცა ძალიან დიდი სტიმული ამ კურორტის განვითარებას. ის მოგეხსენება წლების მანძილზე ეგრეთ წოდებულ სოციალურ ინვესტიციებს ახორციელებს, ეს არ არის მომგებიანი და მოგებაზე ორიენტირებული, მისი ეს წინადადება სწორედ იქითკენ იყო მიმართული, რომ წაეხალისებინა კერძო ბიზნესი, რომ იმ შემთხვევაში თუ დახმარება დაჭირდება სახელმწიფოს, ან დახმარება დაჭირდება კერძო ბიზნესს ამ მნიშვნელოვანი კურორტის განვითარებაში, ის და მისი ქართული ფონდი როგორც ყოველთვის აქ არის და მზად არის. წყალტუბოს აღორძინების პროექტზე ივანიშვილის დაპირება პირველი შემთხვევა არაა, როდესაც ყოფილი პრემიერი მასშტაბურ ინვესტიციას აანონსებს, მაგრამ შემდეგ არ ხორციელდება. მთავრობა კი ცდილობს აღნიშნული იმით ახსნას, რომ სახელმწიფოს მისი კონტრიბუცია არ დასჭირდა. ამის მაგალითია საყოველთაო ინტერნეტიზაციის პროექტი, რომელიც 2016 წელს დაანონსდა და ივანიშვილის ქართულს 100 მილიონი დოლარის ინვესტიცია უნდა ჩაედო, მაგრამ ამ პროექტსაც სახელმწიფო ახორციელებს.
Soplio Banki Doing Businesses rating a bisgamu quagne basacherebs. Rogers the Wall Street Journal, it's Ersamis Mizazi Gamuzi, Bishadegabigatarum Lismikadwitats, Orietas Tramet, Dorietas Otsitlis rating a Shishow Sabamo Begamo Linda. Rogers Soplio Banki at Skadeps, Gamum Dinareki, and Romshow Sabamo Beb, my etic Urisaki Hebizamujra, Bankis Opilitanum from Lebis at a subjus Erebis Mert, Banki Akal Midgoma Shemushabs, Quagnepshi Business, the same investitio climatic Shesapaseblat. Rogers to Nobilia. Lepshi show Sabamo Baby Sheho, Otkwek Anash Chinets, Saudi Sarabets Arab Tagarti and Abusamiro Epsada Azerbaijans. Bloomberg is no bit Gamuzibam Dad Ginerum Serta Shoiso Savalto Pondi Smartwelli Directory, Kristalina Georgieva, Romelzadrem Soplio Banks Homes one of the doing businesses rating she Chinetis Posits, Gaunjo Besebis Miznit Zetola Sahorciel of the Tunza, Georgieva Agnish Musuar Hops, Soplio Bank is no bitoria test Frametel Chineti rating she Samuts the Met Framet Abosit. Zeda Sakalda Tunza, Otmutsta Mekute at Gilze Unda Opiligo. Snobist is doing business in Soplio Bank is ever Sakam Tipoepshi businesses that Kabis the businesses get a bis Simartives Zoma, Samistris Indexi, Canepsis at Chemadgenal Criterium, Epsogorebiza, Akali Companies Gaxnis to Sajiro Procedure, Vista Processe, Bisertiano, Bishepa Seba, Gada Sakadabis Gadakisadamati Administrabis Processi Shepa Seba, Seskis Misalabat Sajiro Motcomne Bishepa Seba, Minoritari Actionere Bisuplebis Datsvis. Mechanism of Bishepa Seba Quaknidan, Sagareo Vajrobisarmo Bishepa Seba, Seve Contractabis, Axrulabis Mechanism of Bisa, the Gadakti Sumunarobis Sakmisarmo Bis Processes Shepa Seba.